ბათუმში საქართველოს კონტროლის პალატაში გუშინ სამი ადამიანი დაკითხეს პარტია თავისუფალი საქართველოს შემომწირველ ბადრი ცინცკილაძეს და კონსერვატიული პარტიის ბათუმის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეს დავით ბაციგაძეს ორი საათის განმავლობაში კითხავდნენ. მათ კონტროლის პალატის წარმომადგენლები გუშინ დაუკავშირდნენ და დაკითხვაზე მისვლა თხოვეს. ცინცკილაძემ თავისუფალ საქართველოს 8000 ლარი, ხოლო დავით ბაციგაძემ კონსერვატიულ პარტიას 12000 ლარი შესწირა. იურისტ რამინ პაპიძის განცხადებით, თუკი კონტროლის პალატა აღნიშნულ პირებს უკანონო შემომწირველებად ჩათვლის, შესაძლოა მათ თანხის 5 მაგი ოდენობით ჯარიმა გუშინ და ამერიკა ვიმე ხორგუანმა და მეთქრა რომ დაბარებული ვიყავი აქ იუსტიციის სახლში მე 10 საათულზე კონტროლის პალატაში. საქართველოს მე შევწირებული, აინტერესებს თუ კანონები ჩვენ ჩამოთვლილი თუ რომელი კანონის საფუძველზე საიდან რომ დავასაბუთო ეს თანხა თუ საიდან მქონდა. შეკითხვები იყო შემოსავლების შესახებ, ოჯახის ბიუჯეტის შესახებ, ნუ ძალიან კორექტულ ფორმაში. მაგრამ მე მგონი ხელისუფლება მაინც უფრო სხვა რაღაცებზე დააკეთებს განცხადებას ამ მონიტორინგზე და არა იმაზე თუ ვინ რამდენი შემოწმებულობა შეიტანა. ანუ მოცემო შემთხვევაში იქიდან გამომდინარე რომ 8000 ლარი გადაიხადა ბატონმა ბადრი ცინცკილაძემ პარტია თავისუფალი საქართველოს ასე ვთქვათ დეპოზიტზე, შესაძლოა ის 40000 ლარი დაჯარიმდეს თუ იქნება ამის სურვილი ხელისუფლების მხრიდან. სურვილი რა თქმა უნდა ჭალებში და ეს არ არის არ იქნება ობიექტური და კანონიერ გადაწყვეტილება.